გამარჯობათ ჩემო მაყურებლებო, ჩემო ბათუმელებო. მოგესალმებით ევროპის შუაგულიდან, ავსტრიიდან, ქალაქ ვენიდან. დღეს ვენაში მზე არის, მაგრამ ისევ სუსხია. მე ცოტა ხნის უკან დავიწყე ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი პროექტი ჩემი ავტორობით. ეს პროექტი არის ქალაქების, მსოფლიოს ქალაქების დამეგობრება კულტურის და ხელოვნების სფეროში და გასვლითი პროექტები. ეს შეუწყობს ხელს ხალხთა ინტეგრაციას, დამეგობრებას, სიყვარულს და ყველაფერს იმას, რაც ერთმანეთის კულტურის გაცნობას, ნიჭიერი ადამიანების გაცვლას, წინსვლას და ასე შემდეგ. უამრავი ქალაქი აქ ჩართული და პირველი რაც გავაკეთე, ეს იყო ბათუმის დამეგობრება ვენასთან. ეს მოხდა 10 იანვარს ქალაქ ვენაში. ბათუმიდან ჩამოვიდა დელეგაცია, ბატონი გია, ხელოვნებისა და კულტურის ცენტრის დირექტორი, არტ-დირექტორი ჯაბა სალუქვაძე და ჩვენ უვადო ურთიერთთანამშრომლობის კონტრაქტს მოვაწერეთ ხელი ხელოვნების და კულტურის სფეროში ორ ქალაქ შორის, ეს არის ვენა და ბათუმი. ამ პროექტის ფარგლებში მე ხვალ მოფრინავ საქართველოში და ერთ კვირაში ვიქნები უკვე ბათუმში. მე ვარ პროფესიით მსახიობი, მომღერალი, კინოს და თეატრის მსახიობი, ვარ აგრეთვე ქართულ-ავსტრიული თეატრის პრეზიდენტი და 15 წელია ვცხოვრობ ვენაში. ვარ ავსტრიის საპატიო მოქალაქე, ხელოვნების და კულტურის დარგში ვარ, როგორც მითხრეს, ერთადერთი ქართველი ამ სფეროში საპატიო სტატუსით და ძალიან ვამაყობ ამით. მე ბათუმში ვაპირებ მასტერ-კლასების ჩატარებას და მინდა გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილება 15 წლის მანძილზე მიღებული ევროპული გამოცდილება. ანუ თემა ძირითადად დასახელება არის ინტერპრეტაცია და მსახიობი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და შემდეგ 21-ში მექნება საავტორო საღამო, ანუ გაგეცნობით, ჩაგაბარებთ ანგარიშს, რატომ ამოვირჩიე ბათუმი, რატომ მოეწონებათ უცხოელებს ბათუმი და არა მარტო ვენას, მერე როგორ უნდა გავიდეს სხვადასხვა ქვეყნებში, ისრაელი იქნება ეს, ესპანეთი იქნება, ინგლისი იქნება და ლონდონი კერძოდ, თუ სხვადასხვა ქვეყნები, ნიუ-იორკი და ასე შემდეგ და აი ეს რაც დაგეგმილია, ყველაფრის ანგარიშს ჩაგაბარებთ და პლუს ამას ჩემ საღამოზე გიმღერებთ კიდევ. ძალიან მალე ვიქნები თქვენთან, მიყვარხართ.